ძალიან საინტერესოა ადამიანი უნდა გაკაცნოთ ახლა 18 წლის იყო როდესაც მარკეტინგში პირველი სამსახური დაიწყო საქართველოში მიღებული გამოცდილება დიდ ბრიტანეთში თავისი პროფესიით დასაქმებაში დაეხმარა ტექნოლოგიების მარკეტინგი და ელექტრონული კომერცია მისი მთავარი მიმართულებაა მუშაობდა ერთ-ერთ უმსხვილეს კომპანიაში სადაც 5 წელიწადში ბრიტანეთის რეგიონალური მარკეტინგის მენეჯერის პოზიციიდან მომხმარებლის მარკეტინგის გლობალური დირექტორის პოზიციაზე დაინიშნა სულ რამდენიმე კვირა რაც მუშაობა მსოფლიოს ინტერნეტ გაყიდვების გიგანტ კომპანია Amazon-ში უფროსი მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე დაიწყო მუშაობა. აღსანიშნავია რომ ბრიტანეთში ის მარკეტინგის სფეროში გამორჩეულ ტალანტად აღიარეს. და ეტაპები გაიარა სალომე იმედაშუმა კომპანია Amazon-ში მოსახვედრა და რას ნიშნავს გლობალ ტალანტის სტატუსი, რომელიც მას ბრიტანეთის მთავრობა მიანიჭა ანა ქსირიშვილის ინტერვიუს შეგვიძლია მოუსმინოთ. Salome, გამარჯობა. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდი ინტერვიუზე. Შენ უკვე 7 წელია, რაც დიდ ბრიტანეთში ცხოვრობ. რატომ გადაწყვიტე საცხოვრებლად და სამუშაოდ სწორედ ამ ქვეყანაში გადასულიყავი? Ანა, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ დაინტერესდით ჩემი ისტორიით და გინდათ, რომ ეს თქვენს მაყურებელსაც გაუზიაროთ. 2014 წელს ბრიტანეთში ჩემი მოხვედრა იყო თავიდან ჩემი მეუღლის კარიერის დამსახურება. მან მიიღო სამსახურეობრივი შეთავაზება ლონდონში და ჩავალაგეთ ჩვენი მთელი ცხოვრება ერთ კონტეინერში და ივლისში ვიყავით უკვე ლონდონში. როგორ დაიწყო შენი კარიერა დიდ ბრიტანეთში? შენ მუშაობ მარკეტინგის სფეროში, რომელიც საკმაოდ კონკურენტულია. გაგიჭირდა თუ არა თავის დამკვიდრება? თავდაპირველად, როდესაც ჩამოვედი, ძალიან შეშინებული ვიყავი, როგორ რა სისტრაფით შევძლებდი სამსახურის პოვნა. თუმცა გასაკვირად და ჩემ და გასახარად ორი თვითვე დამჭირდა დაახლოებით, ცოტა უფრო ნაკლები, რომ მიიღო პირველი შეთავაზება, როგორც ციფრული მარკეტინგის მენეჯერს ბრიტანულ ტექ კომპანიაში. ამიტომ საკმაოდ სწრაფად ვიტყოდი, რომ მოახერხე სამსახურის პოვნა. მოგვიყევი, როგორ აღმოჩნდი მსოფლიოში ცნობილ ინტერნეტ გაყიდვების გიგანტ კომპანია Amazon-ში უფროსი მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე? ჩემი და Amazon-ის ურთიერთობა დაიწყო სტანდარტული რეკრუტმენტ პროცესით, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში სულ ვცდილობდი, რომ მიმექცია Amazon-ის რეკრუტერების ყურადღება. გამუდმებით ვაგზავნიდი ჩემს დეტალებს სხვადასხვა პოზიციებზე, მაგრამ რატომაც არასდროს არ შემხმიანებიან. თუმცა ალბათ ყველაფერს დრო სჭირდება და დროთა განმავლობაში ჩემი CV-ც დაიხვეწა, მეტი გამოცდილება მივიღე და ალბათ გავხდი უკვე უფრო საინტერესო კანდიდატი Amazon-ისთვის. და ამიტომაც ოქტომბერში, როდესაც ახალ პოზიციაზე გავაგზავნე, ამჯერად გამიმართლა და დამირეკეს და შემდეგ გავიარე 7 ეტაპი, რომელიც არის საკმაოდ სტანდარტული პროცესი Amazon-ისთვის, რომელიც შედგებოდა სატელეფონო გასაუბრებებით, ონლაინ ინტერვიუებით, მქონდა საშინაო დავალებებით, როგორც მათემატიკური ლოგიკურ ნაწილში, ასევე წერითი. როგორც მარკეტერს შემთთვის მნიშვნელოვანია, რომ კარგად წერდე და მქონდა დაახლოებით ძალიან ბევრი ისეთი სიღრმისეული დავალებები. დაახლოებით 2 თვე დასჭირდა მთელ ამ პროცესს, რომ მიიღო შეთავაზება. უამრავი ადამიანი ოცნებობს, რომ სწორედ Amazon-ში დაიწყოს მუშაობა. საინტერესოა, როგორია შიდა სამზარეულო, თუ შეგიძლია რომ გითხრა და რა რჩევას მისცემდი იმ ადამიანებს, ვისაც ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ სწორედ აქ დაიწყოს მუშაობა. შიდა სამზარეულო ოზე ფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჯერ მხოლოდ 2 კვირაა, რაც Amazon-ის გუნდის წევრი ვარ, თუმცა ალბათ რაც შემიძლია გაგიზიაროთ, არის რა კრიტერიუმები დარჩევენ კანდიდატებს. და ყველაზე მთავარი Amazon-ისთვის არის რამდენად შენ როგორც პიროვნება იზიარებ მათ ფილოსოფიას და იმ ლიდერულ პრინციპებს, რომელზეც ეს კომპანია დგას. და ეს პრინციპები არ არის მხოლოდ ფურცელზე ჩამოწერილი, არამედ პრაქტიკაში მას ყოველდღიურად იყენებენ. ანუ ეს არის მათი ამომავალი წერტილი და მთავარი ფაქტორი გადაწყვეტების მიღების პროცესში. შესაბამისად, როდესაც ინტერვიუს გავდიოდი, ყველაზე რთული ეტაპი, რომელიც არის დაახლოებით 5 საათიანი გასაუბრება Amazon-ის 5 სხვადასხვა ლიდერთან, არის დაფუძნებული სწორედ ამ ლიდერული პრინციპების აღმოჩენაზე, სადაც ისინი ცდილობენ გაარკვიონ, რამდენად ბუნებრივად არის შენში ეს მიდგომა. მაგალითად, რომ გითხრათ, შეიძლება დაგისვან 5 შეკითხვა იმაზე, თუ როგორ მოახერხე შენი კარიერის განმავლობაში მომხმარებლისთვის ძალიან რთული პრობლემის მოგვარება.
თან შესაძლებელია რომ ხუთივე ერთი და იგივე შეკითხვა გაგისვას და ერთი და იგივე პასუხი მათ არ უნდა გასცე. ამიტომ ამით აღმოაჩენენ იმას თუ რამდენად ნამდვილად გაქვს ამის გამოცდილება და რამდენად შეიძლება როგორც პიროვნება ამ ფასეულობებით ცხოვრობ. 2020 წელს ბრიტანეთის მთავრობამ გლობალ ტალანტის სტატუსი მოგანიჭა და მარკეტინგის სფეროში გამორჩეულ ტალანტად გაღიარა. საინტერესოა რა კრიტერიუმებით მოხდა შენი შერჩევა და ელოდი თუ არა. Programmatisch mal selber mir recht schaschen marchi 56 გვერდიანი აპლიკაცია მქონდა მომზადებული იმისთვის რომ ნამდვილად მეჩვენებინა ბრიტანეთის მთავრობისთვის რომ ამ სფეროში მაქვს გამოცდილება და ასევე მაქვს რეალური მაგალითები იმისა როგორ დაвихმარე აკაურ კომპანიებს რომ გასულყვნენ სოფლიო ბაზარზე თუმცა ალბათ საინტერესო ის იყო რომ Global Talent-ის ორი კატეგორია არსებობს ერთი არის Global Talent Promise ან Global Talent პირობა როდესაც შენ აძლევ ბრიტანეთის მთავრობას იმის პირობას რომ როგორ ახალ გაზრდა პროფესიონალი მომავალში განვითარდები ამ სფეროში და დაეხმარები მათ ინდუსტრიას. ხოლო მეორე კატეგორია არის უკვე შემდგარი პროფესიონალებისთვის, ანუ გლობალ ტალანტებისთვის, რომლებსაც უკვე აქვთ გარკვეული გამოცდილება და რეალური მაგალითები თავის კარიერიდან. მე შევიტანე განაცხადი პრომისზე, იმიტომ რომ ფიქრობდი, რომ ჯერ საკმაოდ ახალგაზრდა ვარ, შესაძლოა არ მაქვს საკმარისი გამოცდილება, თუმცა, როდესაც კომისიამ განიხილა მათ ჩემ აპლიკაციის განხილვის შემდეგ თავად გადაწყვიტეს რომ მე უკვე ვარ შემდგარი პროფესიონალი რომელსაც რეალურად შეუძლია რომ იყოს ლიდერი დღეს და ამიტომ მომანიჭეს პირდაპირ Global Talent-ის სტატუსი რაც ნიშნავდა ჩემთვის ასე ვთქვათ აქ ბრიტანეთში დამკვიდრების და ასე ვთქვათ ორგანიზაციებთან მუშაობის პროცესების ბევრად უფრო დაჩქარებას და შესაბამისად მომენიჭა აქ ბინადრობის უფლებაც რაც როგორც ისეთი ძალიან ბევრი ადამიანისთვის სამუშაო ლებების მოპოვება ევროპაში და ამერიკაში ალბათ ყველაზე რთული საკითხია. როგორია შენი სამომავლო გეგმები და უკავშირდება თუ არა ის საქართველოს? ჩემს უახლოეს გეგმებში შედის რომ Amazon-ის ეს პროგრამა და ეს პოზიცია რომელიც დავიკავე, ასე ვთქვათ, წარმატებით განვახორციელო და თავი გავართო, ასე ვთქვათ, იმ დაკისრებულ ძალიან დიდ პასუხისგებლობას, რომელიც Amazon-ისგან მივიღე. რამდენიმე თვის წინ წავიკითხე კვლევას, სადაც აღნიშნულიყო რომ 90,000 ქართველი ყავს, ვინც თავისი პროფესიის საზღვარგარეთ მოღვაწეობს და მე ვარ ერთ-ერთი მათგანი და ამიტომ დიდი სურვილი მაქვს რომ ეს ჩვენი გამოცდილება მე პირადად ჩამოვიტანო საქართველოში და დავიწყო ჩემი საქმე. თალმე ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატებებს გისურვებ შენ საქმიანობაში. ნახვამდის დიდი მადლობა. სალომე, ძალიან დიდი წარმატება და დიდი მადლობა. ანაგზირიშვილს და სალომეს ნახვამდის უდიდესი წარმატება სიამაყით უსმენდით და მოყვარებით.